საღამო მშვიდობისა. დღეს კვირაა, ზუსტად 9 საათი და თქვენ უყურებთ განსხვავებული ფორმატის გადაცემას 59 წამი. მე ეკა ადეიშვილი ვარ. გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ თემაზე, თუ რომელ პოლიტიკურ იდეოლოგიაზე დაყრდნობით არის შესაძლებელი უფრო ეფექტიანად და სწრაფად ჩვენი ქვეყნის განვითარება. გადაცემის მეორე ნაწილში კი განვიხილავთ ეკონომიკურ მოდელს, რომელსაც ცოდნის ეკონომიკა ჰქვია. თანამედროვე ეპოქაშიც გრძელდება დავა სახელმწიფოს მოწყობის პრინციპებზე მემარჯვენეებსა და მემარცხენეებს შორის. ასეთი დავები მთელ მსოფლიოში განსაკუთრებით საინტერესო და აქტუალური არჩევნების წელს ხდება ხოლმე. ამ მრჩევლები უსმენენ პარტიებს, არკვევენ რომელი იდეოლოგია უფრო მეტად განავითარებს მათ ქვეყანას და არჩევანს ამის მიხედვით აკეთებენ. დღეს ვსაუბრობთ თემაზე, თუ როგორია ან როგორი უნდა იყოს ურთიერთობა თანამედროვე სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის და რატომ უნდა მიანიჭოს უპირატესობა ამ მრჩეველმა მემარჯვენე ან მემარცხენე იდეოლოგიას. ეს არის გადაცემა 59 წამი კამათი წესების დაცვით. ჩვენთან სტუმრები კითხვებს 59 წამში პასუხობენ და გადაცემის სხვა მონაწილეს არ აწყვეტინებენ, რაც მთავარია ჩვენთან სტუმრები თანაბარ პირობებში არიან. დღევანდელი 59 წამის პირველი ნაწილის თემაა თანამედროვე სახელმწიფოს მართვის ორი მთავარი იდეოლოგია: მემარჯვენეობა და მემარცხენეობა. დღეს გავიგებთ ახალგაზრდების პოლიტიკურ ხედვებს და გემოვნებას, რატომ ირჩევენ ისინი ამა თუ იმ პოლიტიკურ პლატფორმას და არჩევანის კვალდაკვალ როგორ ხედავენ ქვეყნის განვითარების პერსპექტივებს. 59 წამში მემარჯვენეების პოზიციებს დაიცავს იაგო ხვიჩია, პოლიტიკური ცენტრის გირჩი დამფუძნებელი, მემარცხენეების პოზიციას კი წარმოადგენს ოთარ გრიგოლიას, საქართველოს მომავლის პროექტის დამფუძნებელი. მაყურებელს კი შეუძლია გადაცემის განმავლობაში იაქტიუროს და დარეკოს ეკრანზე მითითებულ ნომრებზე. შეგახსენებთ, რომ ზარების რაოდენობა შეზღუდული არ არის და რასაკვირველია, ზარები უფასოა. მემარჯვენეების მომხრეებმა უნდა დარეკოთ ნომერზე 0800 800 111, ხოლო თუ თქვენ მემარცხენების პოზიციებს გაიზიარებთ, უნდა დარეკოთ ნომერზე 0800 112 გადაცემის მოსმენა. შეგახსენებთ, რომ GDS-ის გარდა შეგიძლიათ რადიო უცნობის საშუალებითაც FM 98-სა და 1-ზე. სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის და ბატონო იაგო, თქვენგან დავიწყებთ. რით ჯობია მემარჯვენეობა სხვა პოლიტიკურ მსოფლმხედველობებს და ამ შემთხვევაში მემარცხენე იდეოლოგიას? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე დავიწყებ ესეთი ნახევრად ხუმრობით, არსებობს ესეთი გამონათქვამი, სოციალისტებმა ეკონომიკა რო იცოდნენ, რო ესმოდეთ, ისინი სოციალისტები არ იქნებოდნენ. აქედან გამომდინარე, ახლა ეს ნახევრად ხუმრობით ცხადია, როცა ეს სიტყვები ითქვა, იმ დროს სოციალიზმი სხვანაირად იყო გაგებული, ვიდრე დღევანდელი მემარცხენეობა და მემარჯვენეობა სხვანაირად იყო გაგებული, ორივე მათგანი ცხადი არის, რომ განიცდის გარკვეულ ტრანსფორმაციას საზოგადოებაში. რითი ჯობია? იმითი პირველ რიგში, რომ მემარჯვენე იდეოლოგია არის უკეთესი იდეოლოგია იმ თვალსაზრისით, რომ ქვეყანა განვითარდეს ეკონომიკურად. რა განავითარებს ქვეყნის ეკონომიკას? ქვეყნის ეკონომიკას განავითარებს დაბალი გადასახადები, ხო? არსებობენ ადამიანები, რომლებიც ინტერესდებიან დაბალი გადასახადებით, დებენ იმ ქვეყნებში უფრო მეტ ფულს, სადაც მათ ნაკლები ვალდებულებები აქვთ სახელმწიფოს წინაშე. აქედან გამომდინარე, მიგვაჩნია, რომ ჩვენ საქართველოს მაგალითად ვსაუბრობთ, ხო, ჩვენ აბსტრაქტულად ვერ ვილაპარაკებთ ამ თემაზე. ჩვენი ქვეყნის და თქვენი დრო ამოიწურა, თქვენი 59 წამი ამოიწურა, ბატონო ოთარ, თქვენ რა არ მოგწონთ მემარჯვენეების? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, რადიო მსმენელს. მე ეს ცოტა უცნაურია, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ უშუალოდ გადასახადების შემცირებით ხდება ეკონომიკის განვითარება, გადასახადების შემცირებით ეკონომიკის განვითარება რა ხდება ბუნებრივია. ეს შეიძლება იყოს ერთი კომპონენტი და ეკონომიკის განვითარებას ძალიან ბევრი კომპონენტი აქვს, რომელიც ძალიან კომპლექსურია და სახელმწიფოს პირდაპირ მონაწილეობის გარეშე ამ კომპონენტების, ასე ვთქვათ, შეკვრა ერთდროულად და მისი ცხოვრებაში რეალიზაცია შეუძლებელია. ამიტომ სახელმწიფომ უნდა იკისროს მთავარი როლი ეკონომიკის განვითარებაში, განსაკუთრებით ისეთ ქვეყნისთვის, როგორც საქართველო, ხო? საქართველოს არ აქვს დაუშვათ კაპიტალიზმის გამოცდილება, რომელიც დასავლეთში ძალიან ისეთი ასლოვან ტრადიციებს მოიცავს. საქართველო პოსტსაბჭოთა ქვეყანაა, რომელსაც ჭირდება ნაბიჯების გადადგმა, ჭირდება სახელმწიფოს
აქტიური მონაწილეობა და ამის უამრავი მაგალითი არსებობს. ამის ძალიან ცხადი მაგალითია სამხრეთ კორეა, რომელმაც პრაქტიკულად სახელმწიფოს ზურგზე გადაიარა ამ ქვეყნის მესამე სამყაროდან მეორე თუ პირველ სამყაროში განმავლობა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო იეგო, კონკრეტულად რომელი არგუმენტი არის თქვენთვის მიუღებელი, როდესაც მემარჯვენე იდეოლოგიას აკრიტიკებენ? მემარჯვენე იდეოლოგიას აკრიტიკებენ ბევრი მიმართულებით. არგუმენტები ახლა ჩვენ ეს ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას რომ რაღაც ღრმად შევიდეთ ამ არგუმენტაციის განხილვაში, მაგრამ მე ძალიან გამიჭირდება ზოგადად ისეთი ქვეყნის დასახელება დარწმუნებული ვარ, ჩემს ოპონენტსაც გაუჭირდება, რომელსაც თანამდებობრივი მემარცხენე პოლიტიკით მიაღწია ეკონომიკურ წარმატებას. ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი მაგალითი ვნახოთ ქვეყნების, სადაც მემარჯვენე ეკონომიკური პოლიტიკით, მემარჯვენე ეკონომიკური პოლიტიკა სხვადასხვანაირად შეიძლება გავიგოთ, მაგრამ დაბალი გადასახადებით რაღაცა მცირე ბიუროკრატიის მეშვეობით, რომელიც ჩვენი საარჩევნო პროგრამით არ იქნება წარმოდგენილი და საზოგადოება მალე გაიცნობს ამას, მიაღწია წარმატებას. ანუ ჩვენ არ უნდა დავაფრთხოთ ინვესტორები, არ უნდა დავაფრთხოთ ადამიანები, რომელსაც ამ ქვეყანაში უნდათ ბიზნესის კეთება, უნდათ გარკვეული ტიპის ადამიანების დასაქმება რაღაც გარკვეულ საქმეებში, არ უნდა დავაფრთხოთ ბევრი ბიუროკრატიით. ბევრი ბიუროკრატიით და აქედან გამომდინარე უნდა შევარჩიოთ ჩვენთვის ოპტიმალური მოდელი. ძალიან დიდი მადლობა ეკონომიკის თემაზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ და ბატონო თარ თქვენ მითხარით რატომ არის თქვენთვის მისაღები მემარცხენეობა და არა მემარჯვენე იდეოლოგია? ბუნებრივია პირველ რიგში მემარცხენე იდეოლოგია ადავეთახმები კიდევ ერთხელ იმ პოზიციაში რომ დავუშვათ მემარცხენე იდეოლოგიით არ უნდა განვითარებულა ეს და არის პოზიცია რა თქმა უნდა მემარცხენე იდეოლოგიით განვითარება ეგრე არ არსებობს ხო არსებობს კომპლექსური პოლიტიკა სახელმწიფოს მიერ რომელიც გეგმიური პოლიტიკაა დავუშვათ 20 წლის 10 წლის გეგმა შემუშავებული სადაც ანდამაინც არ ნიშნავს იმას რომ დიდი ბიუროკრატია უნდა იყოს. ბიუროკრატია არის სახელმწიფოს ეფექტური მუშაობის თანმდევი ნაწილი და შეიძლება იყოს დიდიც და პატარაც. დიდი რა თქმა უნდა, არაეფექტური შეიძლება იყოს და ალბათ ესეც არის, მაგრამ ნორმალური ზომიერი ბიუროკრატია ყველა ნორმალური ქვეყნისთვის დღეს ნორმალურია, ხო? ანუ არსებობს ესეთ ქვეყნები, რომელიც მაგალითად დანიაა, რომელსაც ითვლება რომ ძალიან დიდი ბიუროკრატია, სინამდვილეში არ აქვს ძალიან დიდი ბიუროკრატია, ითვლება რომ მემარცხენე ქვეყანაა, ითვლება რომ ძალიან სწრაფი განვითარების ტემპები ჰქონდა, ითვლება რომ სახელმწიფოს როლი ამ ქვეყნის განვითარებაში ძალიან დიდია, ასე რომ ის სპეკულაციები თითქოს მემარცხენეობა აუცილებლად დიდი ბიუროკრატიასთან არის დაკავშირებული, არის ცდარი. მადლობთ, სწორედ სახელმწიფოს როლზე უნდა გკითხოთ, ბატონო იაგო, როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს როლი ინდივიდის, მოქალაქის განვითარებაში და რა დოზით უნდა აიღოს პასუხისმგებლობა სახელმწიფომ კონკრეტულად ამ საქმეში? პირადი თავისუფლების ნაწილს თუ გულისხმობთ, ამ ნაწილში მე ლიბერალი ვარ, აქედან მე არ მგონია რომ ამ ნაწილში ჩვენ ვიკამათოთ. რაც შეეხება სხვა ნაწილებს, რომელზედაც აქ იყო საუბარი, მემარცხენეობას ახლა მე არ ვიცი, ჩემი ოპონენტი როგორ უყურებს ამ საკითხს, თუ ჩვენ გულისხმობთ მცირე ბიუროკრატიას, ეს მემარცხენე იდეა არ არის, იქიდან გამომდინარე რომ თუ ჩვენ ვამბობთ რომ სახელმწიფო ყველაფერი არ უნდა არეგულიროს, მაგალითად მან არ უნდა არეგულიროს, მაგალითად რაღაცა რესტორანში საჭლის მომზადების რეცეპტი, ცხადია რომ უფრო მემარჯვენე იდეაა ვიდრე მემარცხენე იდეა და თუ ავიღებთ იმას რომ ეს უნდა დავარეგულიროთ, მაგალითად მე მახსოვს რომ შაურმების რეგულირება იყო ამასთანავე მოწოდებული როგორ ხარისხით მზადდება თბილისში. ამ რეგულირებას თავისთავად ცხადია ჭირდება ბიუროკრატია, ანუ ავტომატურად მემარცხენე მიდგომა გარკვეული საკითხებთან დაკავშირებით გულისხმობს რეგულირებას, ხოლო რეგულირება ბიუროკრატიის გარეშე უბრალოდ ოქსიმორონია, ესეთი რაღაც არის წარმოუდგენელი და თუ მივიღებთ ბიუროკრატიას ყველაფერში, მე არ გულისხმობ არც მაგალითად უსაფრთხოების ნაწილში, პოლიციას და თავდაცვის სამინისტროს ჩვენი ეკონომიკური გეგმით, ჩვენ ვუზრდით დაფინანსებას. კი არ ვამცირებთ თითქმის ორჯერ ორმაგ. მადლობთ, ამოიწურა თქვენი 49 წელი. შეიძლება დავამატებ, ანუ თავისთავად რეგულირებისთვის არ არსებობს. რეგულირება ხდება მაშინ, როდესაც დაუშვათ რაღაც სექტორი გარკვეულწილად შეიძლება რაღაც საფრთხეს უქმნიდეს საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ან მის განვითარებას. ან ეს დაუშვათ რეგულირება გამოწვეული იყოს გონივრული მიზეზებიდან გამომდინარე, რომელსაც ჭირდება დაუშვათ სექტორს დარეგულირება რაღაც მიზეზებისგან გამო. ეხლა კონკრეტული მიზეზის ჩამოსვლას არ დავიწყებ. რაც შეეხება თქვენს პოზიციას იმასთან დაკავშირებით, თქვენი პოლიტიკური პარტიის ერთ-ერთი სლოგანი არის, რომ გავაუქმოთ დაუშვათ მოგების გარასახადი, გავაუქმოთ საშემოსავლო გარასახადი. ბუნებრივია ამ პირობებში, როდესაც პრაქტიკულად ყველანაირ გარასახადს ვაუქმებთ, საუბარი საერთოდ ბიუროკრატიაზე კი არა, საერთოდ სახელმწიფოებრიობაზე არ გვიწევს, იმიტომ რომ ამ ბიუჯეტით, რომელთაც თქვენ პრინციპში გამოდიხართ პოლიტიკურ ასპარეზზე, შესაძლებელი იქნება მხოლოდ მაქსიმუმ პოლიციის დაფინანსება, ისიც არ ვიცი, პრივატიზებული უნდა იყოს თქვენ შემთხვევაში თუ არა.
ნუ მე მგონია რომ თქვენ არ ხართ გაცნობილი ჩვენს პროგრამას, თქვენ არ გაქვთ წარმოდგენა იმ დარგებთან დაკავშირებით, სადაც ჩვენ ვზრდით დაფინანსებას, იმ დარგებთან დაკავშირებით, სადაც ვტოვებთ დაფინანსებას, იგივეს რაც არის და რას ვაუქმებთ საერთოდ. უფრო მეტიც მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვზრდით მაგალითად სოციალური დახმარებების ნაწილს იმ ადამიანებზე, რომელიც არიან სოციალურად დაუცველი. ანუ მაგალითად თუ ვიღაცას დღეს აქვს გარკვეული თანხა, ვთქვათ 200 ლარი, ჩვენი პროექტის შედეგად მათ ეს დაფინანსება ანუ ყველაზე დაბალ ფენას უორმაგდება. ანუ ჩვენ ამ ფულს პოულობთ, რაც შეეხება ამ ორი გადასახადის გაუქმებას, ეს ორი გადასახადი არის ყველაზე უსამართლო გადასახადი, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანები იბეგრებიან თავიანთი წარმატებულობის გამო. ანუ მოგების გადასახადს და საშემოსავლო გადასახადს იხდიან ის ადამიანები, რომლებიც მეტნაკლებად ქართული გაგებით არიან წარმატებულები. ჩვენ ვტოვებთ გადასახადებს, რომელიც უკავშირდება არა წარმატებას, ანუ არამედ მოხმარებას, ანუ ვტოვებთ აქციის და DGG-ს, რომელიც ორივე მოხმარების გადასახადია, იხდის უფრო მეც ის, ვინც უფრო მეც მოიხმარს. ეს არის ჩვენი დევიზი, თუ სწორად გავიგებთ იმას, რისი თქვაც გვინდა ზოგადად. ესეთი არგუმენტი რომ თავში ჩვენ ფულს ვიშოვით იმისთვის რომ გავაორმაგოთ სოციალური ხარჯები პირველად მოვისმინენ არ არის არგუმენტი საერთოდ არაფერი არ არის ხო ან რას ნიშნავს ვიშოვით სად იშოვით ბიუჯეტი ივსება გადასახადებიდან თუ გადასახადებს გავაუქმებთ ბიუჯეტი ვერ შეივსება ფიზიკურად შეუძლებელია ამის გაკეთება ხო ჯერ ერთი და მეორე საუბარი რაზეა ხო საუბარი იმაზეა რომ ანუ ერთი მხრივ კარგია პოპულიზმი რომ ვიძახით რომ გავაორმაგებთ რაღაცეებს გავასამაგებთ სოციალურ კი ბატონო ეს ძალიან კარგია და ეს მემარცხენე იდეაა პრინციპში სოციალური ხარჯები და სოციალურად ადამიანების უზრუნველყოფა ეს არის მემარცხენე იდეა, მაგრამ საუბარი რაზე მემარცხენეები ამბობენ შემდეგ რაღაცას რომ იმისათვის რომ შედგეს სახელმწიფო, იმისათვის რომ ჩვენ გარკვეულწილად შევქმნათ რაღაც ერთობა, საზოგადოებრივი კონსენსუსი შედგეს, ამისათვის აუცილებელია ჩვენ გავიღოთ გარკვეული კონტრიბუცია, ხო? ანუ მე ვიხდით გადასახადს იმისათვის რომ შევინარჩუნო სოციალური სტაბილურობა, სოციალური კეთილდღეობა. მე ვაფინანსებ ჯანდაცვას იმისათვის ჩემი მოქალაქეები არ იყვნენ დაუშვათ დაავადებულები და ასე შემდეგ. ამ რიტორიკაში როცა გადასახადებს ვაუქმებთ, წარმოუდგენელია აბსოლუტურად რაზეა საუბარი, რის გაზრდაზეა საუბარი. გვანდლობთ ბატონო იაკო, ჯანდაცვა ახსენათ თქვენმა ოპონენტმა და როგორ აფასებთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას, რომელიც საქართველოში მოქმედებს და თუ არ ყოფითეთ, მაშინ რას შესთავაზებთ ამ კი ბატონო, მე მანამდე გავცემ პასუხს წინა არგუმენტებზე, საუბარი არის რაზე, ჩვენ რაც ვაუქმებთ იმ გადასახადებს, საერთო ჯამში და ამ გადასახადების გაუქმების შედეგად ბიუჯეტს აკლდება დაახლოებით 3 მილიარდი ლარი. დანარჩენი დღევანდელი მოცემულობითაც რაც არის, ის რჩება. ამას რის ხარჯზე ვაუქმებთ? ვერავინ ვერ გვეტყვის ალბათ, რომ საქართველოს ბიუროკრატია არის იმდენი, რამდენიც უნდა იყოს და ვერავინ ვერ გვეტყვის, რომ საქართველოში ჩინოვნიკთა ნაწილი, რომელიც პრემიებს ღებულობს მაღალ ხელფასებს, მათი დაახლოებით 40% მაინც არ ზის უსაქმურად და არ არის დაკავებული სიგარეტის მოწევით და ყავის დალევით. ერთი, მეორე, საქართველოს დღევანდელი ბიუჯეტი თანაბრად ეხმარება ღარიბებსაც და მდიდრებსაც და დაახლოებით ჩვენი დახმარებათა ნაწილი, სადღაც თითქმის 40-45% მიდის მდიდრებზე უკაცრავად. მდიდრებზე და ანუ იმ ადამიანებზე, რომლებიც თვითონ იხდიან გადასახადებს, ანუ რაღაცა ფულის ნაწილს ჩვენ ვართმევთ ადამიანებს და მე ისევ უკან ვუბრუნებთ. ანუ ამ ტრანსპორტირებაში ვხარჯავთ ფულს. ამ ყველაფრის გაუქმების შედეგად ჩვენ გვაქვს ის საშუალება რა გვაქვს. თქვენი დრო, მადლობთ. ბატონო ოთარო, უპასუხეთ ოპონენტს და მემარცხენების ხედვა ჯანდაცვის პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჯანდაცვის პოლიტიკასთან დაკავშირებით ყველაზე მნიშვნელოვანი მემარცხენე პოსტულატი ეს არის, რომ ჯანდაცვა უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ ხელმისაწვდომობაზე, ეს პირველ რიგში საუბარია ფინანსურ ხელმისაწვდომობაზე. ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო პირობითად რო ავიღოთ, ხო? აქ საშუალო შემოსავლიანი მოქალაქე, რომელსაც დაუშვათ შეიძლება კონდეს 1000-1200 ლარი, მას ჯანდაცვაზე წვდომა მაინც არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ ეს ქართული სტანდარტებით ითვლება, რომ მაღალი შემოსავალია. ამიტომ რა შეება სახელმწიფო? ჩვენ ვერ დაველოდებით დაუშვათ ფულის შოვნას რაღაციდან, რომელიც არის ეფემერული, ძალიან ისეთი ჩემი აზრით უპასუხისმგებლო პოზიცია, რომ 3 მილიარდით შევამცირებთ ბიუჯეტს და უცებ ჩამოწვიდება ფული, რომელსაც ჩვენ დავაფინანსებთ რაღაც გარკვეულ ნაწილს ჩვენი საზოგადოებისა. 30% საქართველოს მოსახლეობის პრაქტიკულად სიღარიბეში ცხოვრობს და ვინც არ ცხოვრობს სიღარიბეში, მათი თითქმის 80%-ს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თანამედროვე მედიცინით ისარგებლოს. ამიტომ დღეს საუბარი იმაზე, რომ შევამციროთ სამედიცინო ხარჯები და შევამციროთ ხარჯები ჯანდაცვაზე არის, ჩემი აზრით, ძალიან ცუდი პოზიცია. მადლობთ. ჯანდაცვის ხარჯებს რაც შეეხება თქვენი ხედვა. დიახ, ჯანდაცვის ხარჯებს რაც შეეხება ჩვენი პროექტი ჯანდაცვის ხარჯები არ მცირდება, ჩვენი პროექტით მცირდება იმ ადამიანების დაფინანსება, რომელსაც თვითონ შეუძლიათ საკუთარი ჯანდაცვა დააფინანსონ და იზრდება იმ ადამიანების 30%, სადაც აქ საუბარი იყო, ჯანდაცვის ხარჯები, რომელსაც არ აქვს საშუალება საკუთარი ჯანმრთელობა დააფინანსონ. ანუ ჩვენი პროექტის მიხედვით მე არ დავფინანსდები, იქიდან გამომდინარე, რომ მე შემიძლია საკუთარი ჯანდაცვა ასე თუ ისე
დავაფინანსო ცხოვრების ამ ეტაპზე. აქედან გამომდინარე მე არ უნდა გამოვიყენო სახელმწიფო რესურსები. ჯანდაცვის ხარჯი, ყველა ფული ეს არ არის სახელმწიფოს ფული, რასაც ლაპარაკობენ, ეს ჩვენი ფულია. ის ფული, რომელიც დღეს არის გამოყოფილი ჯანდაცვაზე, რჩება უცვლელად. თუ არ ვცდები რაღაც კომპონენტში, რაღაც ნაწილში იმატებს კიდეც მისი დაფინანსება, ოღონდ ეს მაგალითად არ დაფინანსდება მილიონერები ამ ფულის ხარჯვით. დაფინანსდება ის ადამიანები, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა და ყველაზე მეტად ჭირდება სამედიცინო ხარჯების ანაზღაურება. მადლობ, დააზუსტეთ თქვენი პოზიცია, იმიტომ რომ ჯანდაცვის პროგრამა ძალიან საინტერესოა და თქვენი ხედვა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დაუშვათ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ არ შევამცირებთ თან ჯანდაცვასთან მოგების გადასახად შევამცირებთ, საშემოსავლო გადასახად შევამცირებთ, ბიუჯეტი 3 მილიარდით ჯერ აიჭუა ექციფი, შეიძლება 5 მილიარდი იყოს. შევამცირებთ და თან გავზდით სოციალურ ხარჯებს და თან ეს არის წარმოუდგენელი რაღაცა რა. უკაც როგორი რამეა რა. სახელმწიფო ბიუჯეტი ივსება გადასახადებისგან. თუ გადასახადებს ვაუქმებთ, სახელმწიფო ბიუჯეტი ვერ დააფინანსებს ფიზიკურად ვერც და ჯანდაცვას და ვერც სოციალურ ხარჯებს. ეს ერთი. ფულს საიდან მოიტანთ მე არ ვიცი. ჩვენთვის არ გაგიმარტია თქვენ არ ჩვენთვის არც მაყურებლისთვის. რაც შეეხება ჯანდაცვის ხელმისაწვდომობას, მილიონერები დღეს ყოველთაო ჯანდაცვით არ სარგებლობენ. დღეს ყოველთაო ჯანდაცვით სარგებლობენ ადამიანები, რომლებსაც ეს ძალიან ჭირდება. და საქართველოში საშუალო შემოსავლიანი მოქალაქე არის დაბალშემოსავლიანი მოქალაქე ყველა პარამეტრით. ამიტომ ჩვენ ვერ გავყოფთ ამ ადამიანებს, ვისაც დაუშვათ 500 ლარი აქვს შემოსავლებით 1200. იმიტომ რომ თანაბრად ორივე არის მოწყვლადი ჯანდაცვის თვალსაზრისით და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა არის ძალიან ფუნდამენტური პრინციპი მემარცხენეებისთვის. მადლობ, ძალიან მნიშვნელოვანია ჯანდაცვის საკითხი, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია განათლების საკითხი და ამასთან დაკავშირებით თქვენი ხედვა, ბატონო. კი ბატონო, ჯანდაცვაზე მოკლედ მორჩები. ჩემი ოპონენტი მე მეკამათება ისე რომ მას არ წაუკითხია არც ბიუჯეტი, არ იცის უბრალოდ რამდენი აკლდება ამ ორი გადასახადის გაუქმებით ქვეყნის ბიუჯეტს. საუბრობს რომ ფულს ვერ მოიტანთ ვერსაიდან, როდესაც ჩვენ გვაქვს პროგრამა დაწერილი, უბრალოდ ეს ფორმატი მართლა არ მაძლევს საშუალებას, რომ სათითაოდ განვიხილო, რომელი ასიგნებები სად იხარჯება და სად მიდის ბიუჯეტიდან. ანუ ამ ფორმატში ჩვენ თუ არ დავიჯერეთ არაფერი. მაგალითად გეუბნებით, რომ მოგების გადასახადი ქვეყანაში არის დაახლოებით 900 მილიონი, საშემოსავლოსი დაახლოებით 2.2 მილიონი, ამ 5 მილიარდი არაფრით არ იქნება ჯამით, ეს არის დაახლოებით 3 მილიარდი ცოტა მეტი, ხოლო ბიუროკრატიის ეფექტურად შეკვეცით. მაგალითად, აქ საუბარი არის 19 სამინისტროს 8-მდე დაყვანით და მიგვაჩნია, რომ ყველა სამინისტროს გარკვეული ფუნქციები აქვს, რომელიც უნდა შეუნარჩუნდეს, ოღონდ არა ყველა ფუნქციები. ახლა ეს ფორმატი მართლა ერთ წუთში ამას ვერ ჩავატებ. სრულიად საკმარისია ის ფული, რასაც დღეს ვხარჯავთ ჩვენ ჯანდაცვაში, დავხარჯოთ ეფექტურად და არ დავახარჯოთ იმ ადამიანებს, რომელთა ოჯახის თვიური შემოსავალი არის 10000 ლარზე მეტი. მათ ეს ფული უბრალოდ არ ჭირდებათ, ისინი თვითონ იხდიან ამ. ძალიან დიდი მადლობა. სამინისტროების გაუქმებასთან დაკავშირებით რას ფიქრობენ მე არ დავუხ იმ საკითხზე, რომ დაუშვათ საქართველოს ეხლანდელი ადმინისტრაცია შეიძლება გაბერილი იყოს კონკრეტულ სამინისტროებში და შესამცირებელი იყოს ამაზე ფიქრი შეიძლება, მაგრამ ისე დრამატულად ვერ შევამცირებთ ჩვენ სამინისტროებს, რომ დაუშვათ 4 მილიარდიან 5 მილიარდიან ბიუჯეტით მთელ ქვეყანას გავწვით. რა თქმა უნდა, εμას ვერ მოახერხებთ, თან ჯანდაცვასაც არ შევამცირებთ და თან სოციალურ ხარჯებსაც გავწვით. წარმოუდგენელი რაღაცა. რაც შეეხება განათლებას. განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, განსაკუთრებით ჩვენნაირი ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა, რომელსაც პრინციპში ჭირდება ის, რომ სახელმწიფომ პირდაპირ მონაწილეობა მიიღოს მოქალაქეების განათლებაში, რომელსაც ჭირდება ის, რომ მოქალაქეების გადასახადებიდან დაფინანსდეს სწორედ ისეთი პრიორიტეტული დარგები, როგორც განათლება. ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის საჭიროა ის, რომ სახელმწიფომ შეიმუშაოს ერთიანი პოლიტიკა, ერთიანი მიდგომა უმაღლესი და პროფესიული განათლების თვალსაზრისით. ეხლა ახალი მთავრობის ინიციატივა ძალიან მომწონს, ამაზე ვერ გავშლით ეხლა, თუმცა დუალური გერმანული მოდელი ჩემი აზრით იქნება იდეალური პირველ ეტაპზე საქართველოში. განვითარების ამ ეტაპზე. გმადლობთ. ბატონო იაკო, ხარისხიანი განათლება. ოჯახის შემოსავლების მიუხედავად, უნდა იყოს თუ არა ხელმისაწვდომი. რა თქმა უნდა, განათლება მნიშვნელოვანია, ეს თავისთავად ცხადია, უბრალოდ აქ ჩვენ მე განათლების დაფინანსების წინააღმდეგი ჩვენ არ ვართ, აქ უბრალოდ საუბარი არის ახლა მცირე სპეციფიკაზესაც განსხვავება გვაქვს. დღეს სახელმწიფო აფინანსებს უნივერსიტეტებს და არა სტუდენტებს პირობითად. ანუ ის უხდის კონკრეტულ უნივერსიტეტს, კონკრეტულ ფაკულტეტს რაღაც თანხას და არა კონკრეტულ ადამიანებს, რომელიც თავისთავად იწვევს ბმას, აი თქვათ, რომელიღაცა უნივერსიტეტი ავტომატურად ხდება სახელმწიფოს იდეოლოგიის გამტარებელი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს ყველა სტუდენტი, ან კონკრეტული სტუდენტი, არა ვთქვათ ისეთი, რომელთა შემოსავლები ძალიან მაღალია, მილიონერია პირობითად, იმას ჩვენ დაფინანსება ესეც არ ჭირდება, დააფინანსოს სტუდენტი და არა უნივერსიტეტი. როდესაც მიგვექნება ეს მიდგომა, როცა სტუდენტი ფინანსდება და არა უნივერსიტეტი, ყველა უნივერსიტეტი იქნება კონკურენციის რეჟიმში, ის არ იქნება რაღაცა მშვიდად, არ იქნება გულხელდაკრეფილი, მან ის იძულებული იქნება გააკეთოს რაიმე კერძო უნივერსიტეტის დარად
მოუწევს შესვლა კონკურენციაში კერძო უნივერსიტეტთან, მოუწევს ხარისხის გაუმჯობესება, რომ მიიზიდოს ის სტუდენტები, რომელსაც აქვს სახელმწიფო გრანტები. მადლობთ. ისევ განაცხადეთ. თუ შეიძლება რა, ეს პრაქტიკა არსებობდა უკვე საქართველოში, როდესაც სტუდენტებს აფინანსებდნენ და ემან გამოიწვია ის, რომ პრინციპში უნივერსიტეტები მარტივ გამოსავალს თავაზობდნენ სტუდენტებს, ადვილად იღებდნენ გამოცდებზე, არ აგდებდნენ უნივერსიტეტთან, იმიტომ რომ დაფინანსება შეუმცირდებოდა და ეს არ არის ეფექტური. კი ბატონო, მე დაგეთანხმებით იმაში, რომ ეხლანდელი დაფინანსების სისტემა შეიძლება განასახედი იყოს და საუნივერსიტეტო უმაღლესი განათლება განასახედია, ბუნებრივია, თუმცა მე ვერ ხვდები ბატონ იაგო საიდან აპირებს კიდე დამატებით განათლების დაფინანსებას იმ ფონდზე, როდესაც ყველა განასახადი გაუქმებულია. აი, ჩემთვის აი წარმოუდგენელი უცნაურიც კი არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ სოციალურ ხარჯებზე, როდესაც საუბრობთ განათლების დაფინანსებაზე, ჯანაცვლად დაფინანსებაზე და ამავე დროს ვაუქმებთ განასახადებს. ეს არის ნონსენსი. არ არსებობს სახელმწიფო განვითარებული სახელმწიფო, რომელშიც არ არსებობს მოგების და საშემოსავლო განაცხადი. არ არსებობს ფიზიკურად, ან თუ არსებობს, ეს შეიძლება იყოს რაღაც ნავთობის მომპოვებელი, რაღაცა ექსტრა მილიარდერების ან შეიხების სახელმწიფო, მაგალითად დუბაი თუ არ ვიცი, შეიძლება ძალიან მცირეა განაცხადი ამ თვალსაზრისით. მადლობთ. უპასუხეთ. იცით რა, ჩვენი ეკონომიკური გეგმის პრეზენტაცია გქონდა საქართველოში არსებულ ყველა გემოვნების ეკონომისტთან, ყველა მათგანთან დეტალურად გავიარეთ თუ საიდან მოგვაქვს ეს ფული, არც ერთ მათგანს ფულის მოტანის წყაროსთან დაკავშირებით შეკითხვა და პრეტენზია არ ყოფილა, ჩემი ოპონენტი ამ შეხვედრაზე არ ყოფილა, ახლა შეიძლება მოწვეული არ იყო ბოდის გიხდით, ამიტომ თუ ესეთი რაღაცა მოხდა. აქედან გამომდინარე, მე დღეს მიწევს ისეთი რაღაც ზახსნა, რომელიც ამ ფორმატში არის შეუძლებელი. არც ერთ ეკონომისტ საქართველოში, მათ შორის ქართული ოცნების ხარდამჭერს, ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერს, ჩვენს ხარდამჭერს არ გაჩენია კითხვა, საიდან მოგვაქვს ფული, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის დალაგებული. ამიტომ ფულის მოტანის პრობლემა არ არის. ჩვენ მოდი ვთქვათ, ან ბატონი ჩემი ოპონენტი გაეცნოს ამ საკითხს, მან შეისწავლოს და ისე დასვა შეკითხვები, რომ აი ამ პუნქტში ეს რო გიწერიათ, ეს ფული საიდან მოგვაქვს, ან ახლა საუბარი გადასახადები მცირდება და ამიტომ თქვენ ამას ვერ დააფინანსებთ, რას ნიშნავს, რომ მე ჯინაზე მინდა იყოს მაღალი გადასახადი. სხვა ამის უკან არაფერი არ დგას, იმიტომ რომ ეს ფული საკმარისია თუ იმ გეგმას მიყვებით, რომელიც გირჩმა უკვე შესთავაზა მთავრობას. თუ ისე შემცირდება მთავრობა, როგორც ჩვენ წარმოდგენილი. ძალიან დიდი მადლობა. საერთოდ არ გამომდინარეობდა ჩემი პოზიციიდან, რომ გადასახადი მინდა. მე ვთქვი, რომ გადასახადი აუცილებელია იმისთვის, რომ რადგან ჩვენ ვსაუბრობთ, ის რეალობად იქცეს. როდესაც გადასახადები არ არიარსებებს, ისიც რაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, რეალობად ვერ იქცევა ვერასოდეს. რაც შეეხება ეკონომისტებს, საქართველოში როგორ ტრენდია მემარჯვენე ეკონომისტობა, არის ეს დოგმატური მიდგომები აქვს საქართველოში ეკონომისტებს, რომ აუცილებლად მემარჯვენე უნდა იყოს. ბუნებრივია, ქართული ოცნების ხარდაჭერი იქნება თუ ნაციონალური მოძრაობის ყველა ერთაზზე იქნება თუ მემარჯვენეა, ხო? ეხლა კითხვები რო არ უჩნდებათ ეკონომისტებს განაცხადების გაუქმების შედეგად ფული საიდან უნდა მოვიდეს განათლების, ჯანაცვლის და სოციალურ ხარჯების დასაფინანსებლად, ეს უკვე ძალიან ცუდია და ცუდად მეტყველებს საქართველოს ეკონომისტების საერთოდ პოზიციებზე და პასუხისმგებლობაზე, როგორც მინიმუმ, ხო? ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფო რომ შედგეს და ზოგადად სახელმწიფომ რომ რაღაც ეფექტური პოლიტიკები გაატაროს, ამისთვის აუცილებელია როგორც მინიმუმ ჩვენ შევთანხმდეთ იმაზე, რომ მოქალაქეებმა კონტრიბუცია უნდა გაიღონ. ჩვენ თუ ჩვენი გადასახადებიდან კონტრიბუცია არ შევიტანეთ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, ბუნებრივია ეს იქნება ძალიან დიდი მადლობა. ამოიწურა თქვენი დრო, წამზომი გაითიშა. ჩვენ გვინდოდა ძალიან ბევრ თემაზე საუბარი, თუმცა ამ გადაცემისთვის განკუთვნილი დრო იწურება და გვჩემ მხოლოდ 1:59 წამი თითოეულს და ამასობაში თან დასკვნითი სიტყვისთვის მოგცემთ ამ 59 წამს და თან ძალიან გვაინტერესებს თქვენი ხედვა სახელმწიფოს თანამონაწილეობაზე, ბიზნესის სუბსიდირებაში, ფერმერების სუბსიდირებაში, თანადაფინანსებაში და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენ გვახსოვს, რომ სახელმწიფომ ძალიან ბევრი ფული დახარჯა სოფლის მეურნეობის სუბსიდირებაში, რომელიც შეგვიძლია განვიხილოთ ბიზნესის სუბსიდირების ერთ-ერთ სფეროდ. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ რომელიმე სუბსიდირება იყო იმდენად წარმატებული, რომ ჩვენ ის იმპულის გამართლება შეიძლებაოდეს, რაც ამ ყველაფერში დაიხარჯა. პირველ რიგში სახელმწიფოს როლი ბიზნესის წახალისების თემაში და ეს აწერია ყველა სახელმწიფოში, ყველა ენციკლოპედია იწყება ამითი, ეს არის დაბალი გადასახადები. დაბალი გადასახადი, რომელიც ყველაზე მეტად აინტერესებს ბიზნესს. თუ ბიზნესი არის სწორად დაგეგმილი, თუ ის არის სიცოცხლის უნარიანი, დაბალი გადასახადების შემთხვევაში მას ფაქტობრივად აქვს წარმატების გარანტია. მარტო ეს ერთი ფაქტორი არ არის, ცხადია, სხვა ბევრი ფაქტორებია. დანარჩენსაც შეეხება, მე ჩემს შემაჯამებელ ნაწილში ვიტყვი იმას, რომ ის ბიუროკრატია, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, მათ შორის იმ სოციალური პროგრამების ხარჯვის დროს, რაც ქვეყანაში არსებობს, ზრდის იმ ხარჯებსაც არ აძლევს ხალხამდე მისვლის საშუალებას იმ თანხებს, რომელიც ჩვენ გამოყოფილი გვაქვს ამ სფეროში. ბიუროკრატიის შემცირებით, მისი რაღაცა ეფექტურად გახდომით, ჩვენ ამ ყველაფერს მივაღწევთ. სრულდება თქვენი დრო. დიდი მადლობა. ბატონო, უპასუხეთ ოპონენტს და დასკვნითი
ესეთი სიტყვისთვისაც დიახ, გამოიყენეთ ეს. მე დავეთანხმები ამ შემთხვევაში ჩემს ოპონენტს იმაში, რომ დავუშვათ საქართველოში შის შემთხვევაში ხარჯვა სუბსიდიების გაცემა ხდება, არაორგანიზებულად, თუმცა ეს იმას დანიშნავს, რომ სუბსიდიები როგორც ფენომენი ცუდად მუშაობს, ეს იმას ნიშნავს, რომ ხშირ შემთხვევაში რაღაცები არასწორად არის დაგეგმილი. რაც შეეხება სახელმწიფოს მონაწილეობას. სახელმწიფოს მკაფიო გეგმის გარეშე, სახელმწიფოს კონკრეტული პოზიციების გარეშე, როგორ უნდა განვითარდეს ეკონომიკის განვითარების არანაირ პერსპექტივას მე ვერ ხედავ. სახელმწიფო უნდა იყოს ლოკომოტივი ბიზნესის როგორც ბიზნესის თუნდაც გადასახადების მიმართულებით, თუმცა გადასახადების შესამცირებელი საქართველოში ნაკლებად და უფრო მე ვფიქრობ სახელმწიფოს როლი უნდა იყოს, რომ ბიზნესმა მომზადოს ახალი სოცნის ეკონომიკის შექმნას, ასე ვთქვათ, მომზადოს კადრები იმისათვის, რომ ეს ბიზნესები, რომლებიც ეხლა ამ ეტაპზე ვერ ახერხებენ წინ წასვლას, ვერ ახერხებენ ესე ვთქვათ, აი ჩაკეტილი სივრციდან გამოსვლას, გარკვეულად დაუგეგმოს მომავალი განვითარება. და თქვენ დროს და პრინციპში სახელმწიფოს გარეშე მოკლედ ამის გაკეთება აბსოლუტურად შეუძლებელი. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით გადაცემაში. იცით ალბათ რომ მაყურებელი ხმას გაძრევდათ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. შემოვიდა 2000-მდე ზარი და ჩვენი მაყურებლის 52% ბატონ ნოთარ გრიგოლიას და მემარცხენე იდეოლოგიას უჭერს მხარს, ხოლო 48% ბატონ იაგო ხვიჩიას და მემარჯვენე იდეოლოგიას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ ვკამათობთ, მაგრამ არ ვაწყვეტინებთ ერთმანეთს, როგორც წესი გვაწყვეტინებს ხოლმე რეკლამა. დავბრუნდებით რამდენიმე წუთში და ვისაუბრებთ ისეთ საინტერესო თემაზე, როგორიც არის ცოდნის ეკონომიკა. დროებით.